მუზეუმის მენეჯმენტი გამოფენების კოლექციებისა და სამუზეუმო პროგრამის შექმნასთან დაკავშირებული საკითხები ეს სისტემებია, რომელზეც დღეს ხელოვნების მუზეუმში შეკრებილი აჭარაში მოქმედი მუზეუმებისა და მუზეუმ-ნაკრძალების ხელმძღვანელები, კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს, კონსტიტუციონალიზმის კვლევის ცენტრის წარმომადგენლები და მეცნიერები საუბრობდნენ ბათუმში. ვიზიტით პოლ ტეილორი იმყოფება, რომელიც აზიის კულტურის ისტორიის პროგრამის დირექტორი და სმიტსონიანების ეროვნულ მუზეუმში ანთროპოლოგიის დეპარტამენტის კურატორია. კონიო აფსაროსის არქეოლოგიური ხარიტონ ახვლედიანის სახელმწიფო და ხელოვნების მუზეუმის დათვალიერების შემდეგ პოლ ტეილორმა სემინარი ჩაატარა, როგორ უნდა მოხდეს სხვადასხვა ქვეყნის გამოცდილების გათვალისწინება და რეგიონში მოქმედი მუზეუმებისთვის დამატებითი ფუნქციის შეძენა. ამერიკელმა პროფესორმა ქართველ კოლეგებს გამოცდილება გაუზიარა და სამახსოვროდ ორენოვანი წიგნი გადასცა, რომელიც მუზეუმების ისტორიას ეხებოდა. Მუზეუმი ეს ნამდვილად არის სამეცნიერო დაწესებულებაც, არა მხოლოდ ხელოვნებისა და შემოქმედების, და ამიტომ ყოველთვის საინტერესოა ასეთი პოპულარული თქვათ სემინარი იქნება თუ სხვა სახის ღონისძიება. უბრალოდ ცოტა დრო ვერ გათვალეს და ცოტა ხანგრძლივი აღმოჩნდა იმისათვის, რომ დაგვესვა შეკითხვები, ამის შესაძლებლობა აღარ მოგვეცა. საქართველოში ხშირად ჩამოვდივარ, მაგრამ ბათუმში პირველად ვარ. ლამაზი და შთამბეჭდავი ქალაქია, ვნახე ქალაქში არსებული მუზეუმები და ძალიან ბევრი საინტერესო ადგილი. ხელოვნებისა და არქეოლოგიის ნიმუშები და მე-19-მე-20 საუკუნის სახლები, რომელიც ნებისმიერი ტურისტისთვის გამორჩეულად საინტერესო იქნება. რაც შეეხება სემინარს, ჩვენ 2 საათის განმავლობაში მუზეუმების მენეჯმენტზე ვსაუბრობდით, როგორ უნდა მოხდეს მისი მართვა და დაფინანსებისთვის დონორი ორგანიზაციების მოზიდვა.